ლიტერატურული ესეების კონკურსი წიგნიერი ხვალ 21 მაისს გაიმართება. Პროექტს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა ახორციელებს მთელ საქართველოს, მოიცავს და განკუთვნილია 10 და 11 კლასის მოსწავლეებისთვის. ხვალ კონკურსი გაიმართება თბილისში, თელავში, ბათუმში, ქუთაისსა და ზუგდიდში. დედაქალაქში ღონისძიებას ეროვნული ბიბლიოთეკის მესამე კორპუსის ქართველოლოგიის სამკითხველო დარბაზი უმასპინძლებს. აღსანიშნავია, რომ კონკურსში მონაწილეობის მსურველებმა უნდა წაიკითხონ: ერიხ მარია რემარკის დასავლეთის ფრონტი უცვლელია, ლეონჰარდ ფრანკის იესოს მოწაფეები და ბექა ქურხულის მკვლელი. აღნიშნული ნაწარმოებების მიხედვით შერჩეული საკონკურსო ესეს სათაური გამოცხადდება უშუალოდ ხვალ კონკურსის ჩატარების დღეს. კონკურსანტებს ესეს დასაწერად 4 საათი ექნებათ, ნამუშევრებს კი ჟიური ჩაიბარებს. სამი საუკეთესო ესეს ავტორი სპეციალური პრიზითა და საჩუქრებით დაჯილდოვდება. ასევე პრიზები გადაეცემა 10 საუკეთესო მონაწილესაც. ლიტერატურული ესეების კონკურსი წიგნიერი ტრადიციულად იმართება საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში ყოველ წელს, წელსაც გამართება ის, უკვე 100-ზე მეტი განაცხადი არის გაკეთებული და ძალიან დიდია ინტერესი. იგი მოიცავს არამხოლოდ თბილისის, ვთქვათ, მოსწავლე ახალგაზრდობას, არამედ სხვა ქალაქებსაც, საქართველოს სხვა ქალაქებს. მიზანი არის წაკითხულის შინაარსის გააზრება და არამხოლოდ გააზრება, არამედ გადმოცემაც ამ შინაარსის ირგვლივ, გარკვეული ესეს დაწერა და ეს ბუნებრივია, საჭიროებს აზროვნების გარკვეულ დონეს, გარკვეულ ხარისხს. აქ ძირითად შერჩეულია ისეთი ნაწარმოებები, რომლებსაც გარკვეული თემატური ერთიანობა ახასიათებთ. ასეთია ერიხ გერმანელი მწერლის ერიხ მარია რემარკის დასავლეთის ფრონტი უძრავია, ორი ეს არის ლეონჰარდ ფრანკის, ასევე ავსტრიელი მწერლის იესოს მოწაფეები და ქართველი მწერლის ბექა ქურხულის მოთხრობა, წინა ორი რომანია, ბექა ქურხულის მოთხრობა, ლელი. თემას რაც შეეხება, მე ახლა არ მაქვს ამის უფლება და საშუალება, რომ გავაცხადო, ის უშუალოდ დაწყებისას გაცხადდება და გამოვლინდება გამარჯვებულიც. გარკვეული ჟიური იქნება, რომელიც ამას გამოავლენს. მოხდება წაკითხვა, შეფასება ამ ესეებისა. ხო, ესე გუნებრივია, საჭიროებს აზრის გარკვეულ, ანუ გარკვეულ წილად აზრის სიმახვილესაც და ლაპიდარულობას, ანუ აზრი მოკლედ უნდა იყოს ჩამოყალიბებული და გასაგებად. და რა თქმა უნდა, ის რაც არის ჩამოყალიბებული, რაც არის ფორმულირებული, ის ადამიანის გულს და გონებას უნდა შეეხოს. სამომავლოდ ეს პროექტი გაგრძელდება, დაიხვეწება რაღაცეები და ალბათ უფრო მეტი და მეტი ახალგაზრდობა ჩაერთვება. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ, რომ ის უფრო საინტერესო გახდეს. თემატიკაც გაფართოვდება ალბათ. წელს მერვე ტარდება ეს კონკურსი, ლიტერატურული ესეების კონკურსი წიგნიერი. წელს განსაკუთრებული აქტიურობა აღინიშნება. მარტო თბილისში 100-ზე მეტი ბავშვი დარეგისტრირდა და ასევე დარეგისტრიდნენ ბათუმში, ქუთაისში, ზუგდიდში და თელავში. საკმაო რაოდენობის 200-მდე ბავშვია დარეგისტრირებული. რამდენი ბავშვი მიიღებს კონკურსში მონაწილეობას, ეს არასოდეს არ ვიცით. რეგისტრირდებიან, მაგრამ შეიძლება მერე ვიღაცამ აღარ მიიღოს მონაწილეობა. ყოველ შემთხვევაში ჩვენ მზად ვართ ამდენი ბავშვის მისაღებად ამ 5 ქალაქში. 2 საათზე უნდა გამოცხადდნენ, 1 საათი გვაქვს აქრო დარეგისტრირდნენ იმის დრო. 3 საათზე ბატონი კონსტანტინე გამოუცხადებს თემის სათაურს და 4 საათი აქვს ბავშვებს წერის დრო. შემდგომ ეს ნაწერები აიკრიფება, გამოგვიგზავნიან და სკანერდება ბათუმიდან, ქუთაისიდან, ზუგდიდიდან და თელავიდანაც და გადაეცემა ჟურის გასასწორებლად. მთავარი მიზანი იყო ჩემთვის და ამოსავალი წერტილი, რომ წაეკითხათ ბავშვებს წიგნები. ამიტომ ვაძლევთ სამ ნაწარმოებს ყოველწლიურად, ხან ძალიან დიდი ფორმატის, ხან ცოტა პატარა, აუცილებლად ყოველწლიურად სამს, მაგრამ ერთ-ერთი აუცილებლად მოიყოს ქართული. უნდა წაიკითხონ და გაიაზრონ ეს და მერე ესეს ფორმით მოგვაწოდონ ჩვენ. ყოველწლიურად ახალი თემატიკა შემოგვაქვს, ხო? და წლევანდელი თემატიკა განაპირობა მსოფლიოში მოვლენებმა, ომია ბევრგან. ამიტომ ავირჩიე ეს თემა, ომის თემა, რომელიც სხვადასხვანაირად არის წარმოდგენილი ამ სამ ნაწარმოებში.
და ამაზე გავამახვილე ამბავშების ყურადღება ომის მორალზე ფაქტიურად. Შეგახსენებთ, რომ საქართველოს პარლამენტის ეროვნული ბიბლიოთეკა კონკურსს სახელწოდებით წიგნიერი მერვე წელი ატარებს. Პროექტის მიზანია ახალგაზრდებში წიგნიერების დონის ამაღლება.